აუ, ჩემი კაი, რამდენი ის ყვა. აქ ჩავყაროთ. მარტო ასე ცოტა ხე იყო, რო დათესლი აქ. არა, 8-9 ხე იყო. 9 თესლი? ხო. აუ, მას ცოტა პირველ ალბათ. 9 ხე. 9 ხე იყო. 9 ხე გამრავლეს 3-ზე, 9 ხე 3 3. ოპა, ოპა, რა გასტაფილო. 9 9 18 18 20 და რაღაც. დაფილო ამერიკა არ გინდა? ახლა აბორიგენები მე-15 დღეზე მოდიან ხომ? აგერ თარო გვაქვს, აგერ კედელი გვაქვს, აგერ ტოპი მაქვს 24 ტყუია მაქვს. თუ რამე ჩავუვარდეთ რა. აუ, ყულა ის. გირჩევ და ჯერ ტყვია, რამე ეტყვია. ორი. რო დაგჭა? აუ, რამდენი ტყვია დახარ? კაი, 24 მაქვს ძმა, და? იქით ვინ არის? ოდაელი. რამდენი გინდა? ორი. მეც ერთი მოვიტან და ნუ აგერ. აჰა, ბაუშის გაკეთებს ახლა და აი ეს ორი გზა. ოპა, ეს ერთი. ბაუშის სახლი. რომ თუ სადაა ბაუშის სახლი? სადაა ბაუშის სახლი? აგერ. აგერ საგაკეტა. კედელიში ქედ გაკეთებულა ახლა. ნახე ახლა რა ვიჩეთებ. სახლს მოუმტვრე. და ეგ ცი დავუგიცი? ხო. მოდი, მოდი. მოდი, აი აქ არა, აქ არა, აგერ აქა. საცავ. ასე? ხო, მას. ოპა, დავითი გუიეთ კარაო. ბიჭო, შეგიძლია ვარშავი ეს რა პატარა კარავი. ბიჭო, თუ წურზე მე ხიარიო. ბიჭო, და ერთი რა ვიცი. დამეცა. აი შემოიწე. შემოიე კარავში. ბიჭო, ერთჯერ იცი, მე და ჩემი ძმა მეგობრებო თამაშობდით 99 The Forest და როდესაც კარავში შევედით, ირემი ვერ კლავდა. მასეთი ხე კი გაგიგია და მეორე დღეს მგონი რამე სახლში უნდა შევიდეთ რა. დავიწყე მოვიდეთ ისე რამე სახლში. არა ძმა, ხეშების პრობლემა ვარ. მოი ძმა მოვჭრათ ხეები. კიდევ ერთი მეხის დარტყმავაც. მე შეჭამ ეს აკვირები. 15 დღე ძმა. ოპა, აბორიგანოების დღეს მოდიან. ხეები ბევრი გვაქვს. ის რა? ოკვდები. არა, ცეცხლი იქნება. ბიჭო, თავშეფარში წავიდეთ, აიდე ჩქარა. იქ სახლში ავიდეთ, ჩქარა საჭმელები გვაქვს და იქ წავიღო. არა, საჭმელები. აი, რომ არ დაგაკრას. დავაი, წავიდეთ. რომელ სახლში? ბები. ეგ ერთად რომ ეს ცეცხლაზეა წავიდეთ მეგობრებო. აგერ ხე. ის კიდე აქ მოცდე. მაგრამ შეწყვარი არა აქვს ბიჭო. და მაინც ბევრი ხორცი გაქვს? მოკვდი. არა ის. კი. აია. კიდე კარავს ორი კაი. იგერ კიდეა საჭმელები. აღარ ძმა ეს მოპოვა რა. მოკლედ ახლა მეგობრებო მოგვიწერს აქ. აქ მოგვიწერს რა. თან აბორიგენები, მაგრამ აქ ამოვლენ. რათა ჯობია შევჭამო. ერთი სიზამენ აბორიგენები. არ ვიცი. აქ ამოვლენ ძმა და იქ კიდე რა ვქნა იცი? მაშინ ვიპარკუროთ. ჩორდი. იყავი აქო. რატო გადახდი? ამოვდივარ, ამოვდივარ. რატო გადახდი? ამოვდივარ. მოდი არა, ამოვდივარ მე. აუ აქ მეგონა რაღაცას ასე. აუ ამის სახურავზე ვერ ავალთ. მაცა ეს საჭმელები ხომ გვაქვს აქ? ო. ეს საჭმელები დავყაროთ მოი კუჩხეში. ჭამაში შემოჭრი ახლა ბოლოს რა. და ჩავყაროთ იქ არა? იქ არის ბიჭო ცეცხლისთვის. უნდა მეტი ჩქარას მამა აბორიგენები მოსულა. ოპა, ოპა, ოპა. რომ ეგრევე ჩაყარა, რომ შევუჭე. არა. დავით აგერ იგერაცაა შიშა. მე დამიყრია მგონი. ეს მე დავყარე. ბიჭო, ცეცხლ ოპა, ოპა, ჩქარა, ჩქარა. მიუსტარი დავით. ირემიც, არა. ჩქარა. ჩავყარი. რამდენია? რამდენზეა? 12-ზე. თაროზიადი. 12-ზე. მოგისმინე ახლა. შენ არ გაუმკლავდე რა. არა, 23-ზეა გოღობა. გიძმო. აგერ ხომ ახები? უკან გადმო. ჩაყარე ბიჭო. ჩაყარე ბიჭო. აუ, რამდენია? შენ მოიტანე რა უცებ და მე მოვკლავ რა. ცოტა ეს თოფი ბიჭო. მოდი ჩემს ვაკაცები არ დააკარო. დავიჩქარა. ირემი. უაქითო. აბა მოდი. დავა ება ჩავყარე ძმა. 40-ზე ვიყვანე რა. შევაყო ხო ხა მაშინაში. დავიშე. ვამკვდები. არა ჩემი. მოდი. ამას მოვუყვე. ამას იმან შეუწყო ხელი. ბრუნავ დამატყო თავად. ორივე. 6 ტყვია მაგ დარჩენი და ვით და მოდი დავეშავო რა. დავაი ამას კვლავ. არა. ბიჭო ისე აღარ გამოვიწყე მოვიდე. ერთჯერ მოვიდე, ხო ბიჭო? ჰა? 52-ზე შევიყვანეთ. მოდი ის ფაქტა ერთი ეს საქართველოს შეგიძლია რა. ოპა, სიმინდია. ყველა იქავარ რა მე მე. სო, ეხა ის დაუფრავ თუ რა. ხო ბიჭო რა. მაგარებს კი გადავრჩი ძმა. ხო? კი, და მაგას. 15 დღე კაია მომწონს. 15 დღე კაია, მაგრამ ის საწოლი არ დაგვიქრაფთია. სო, ეს ასე იყოს გადმოსაძრომი რა. ეს ხედავთ, ეს ემეწოლა და მოვჭიდა მაშინაში ჩავყვე. შეგაკეთე ის ხე? ღვალი? ღვალი. ერთი გაკეთებ ეს კი, რომ გაკეთებაში გეძლო? კი. და 18 დღე ერთი ახლა მე ჯინები მაქვს, ხო? სასახში ორი ისა. აბა რა ძმა. ერთი ორი ჯინა მაქვს, ცხვიჯერ კარგ მდგომარეობაშიცა. ბიჭო, სიმიდია მოვიდა. კი. კი ვიცი. პირველად დავინახე ძმა ასეთი. გაგრა გიმატებთ ყველაზე მეც. ვიცი რა მოდის ახლა? არ ვიცი არ ვარ. ჩემ მგონი უნდა მევიდეს და მერე იწყება ძმა ჩემენი იმედაც საჭმელის მოგონი აღარ ვიცი. აუ ბიჭო, იქიდან ჩამეიტანე რა სოჭმელები ხო მევიტანე. ხო რა, იქიდან ჩამევიტანე რა. საკი მაქვს მაინც ბიჭო და რა მაგრამ ძმა. საკი რომ არა ძმა. ბიჭო, კიდე კარგი ეს მეგობრებო. 20 ხე გვაქვს. ქუცაკში იცი ადრე ისა 25 იყო. ახა ბიჭო, ახა ის წითელი რამდენიანია? ის რაღაც წითელი რომ არის, რაღაც ტყეში რომ შეგიძლია. რა. წითელი გუცაკი. წითელი რა, ვერ მივი. გუცაკი რომ აწითელი. აუ, ყველაფერი მოჭამ. გავგელია ჩემთან. აუ, აქ ხეები ყოფილა. ოპა, სირბილი. სირბილი დამიმატა. რათა ხომ ახლა. საჭმელი უფრო სწორად. საჭმელი არის. 20 ხეა. არ იყიდა რამე. არა. საჭმელები აგერ არის მოიჭრა რა. და რომ უნდა ისა მეორე ბავშვზე ვერ წავალ ჯერ რა. რამდენი ტყვია ვარ? ბიჭო, მეორე ბავშვზე მეოთხე ვერზე უნდა გადახვიდე, არ ვიცი იგი? აა. აგერ არის და სჭამე ჩქარა. 35. კაია. მე რკინებზე მივზიო. 35 ხე გვაქვს რა. აგერ ერთი რკინა უფრო მნახე. ბოლტი. ეს მანამდე სამხარამდე საჭმელს მოვიტან. მოგითა. ერთი თასი აქვს მინდა ფესა ბიჭო. რამდენი? აუ, უცბად საჭმელი შევჭამე. რამე ამის მერე რამდენი დღე იქნება? ამის მერე. ხო. ამის მერე იქნება 18 21. 21 დღე, კაია. იმიტომ რომ ხანდახან მაგაზებიც ბიჭო, იცი ერთ დღეში, ანუ ამას რომ კიდევ 15 ამ დღეს უკვე ირემი მშიერი ხდება ბიჭო. ჰა? ამ დღეს ირემი მშიერი ხდება. და რა? მშიერი ხდება და ანუ ეს ხდება რა. რომ და რა აქ შემოვა? არ ვიცი, მაგის არ ვიცი და გაგებალეც არა. და ამით რამე არ დაგრაბდო. ეს რა ქნა? არ ვფალფალ. ოპა, ესენი ჩამოვიდა სტაფილოვები, ნახე? აია, რა? სტაფილოვები ამოვიდა.